ნაგეს რომ მიჩი მოძიფოს მეგობრებო, არხის სტუმ რებო, არხის გამომწერებო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველას მოგესალმებით და ვაგრძელებთ ზე პოლისის თამაშს. დილა იწყება პრესიდან, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. ანუ Golden Bird-ი წეს რობესპიერმა თქვა, რომ მეო ძალიან მდიდარი ვარ, მაგრამ ძალიან უბედურიო. ფრაიბურგის ტრიბუნა წერს, რომ მერმა თქვა პროკურატურას რობესპიერი სიტყვებიო გამოიკვლიოს ექსტრემიზმის თაობაზეო თუ რაღაცა. და ზე ფაქტი წეს, რომ უნივერსიტეტში სწავლაო უფრო გაიაბდებაო და წავიდეთ სამსახურში. ოკეი, მოვედით სამსახურში. ანუ მე აქ ნახეთ რა, ამის შემცვლელი პრაქტიკულად არც ყავს არავინტო. კაი, დავიწყოთ დღე. უნდა ვნახოთ რას მოგვიტანს ეს დღე, მეგობრებო. ჩემი დოლია 3000. ავტომატური ის რო გაყიდეს 3000 რო შუაზე გავყოთ. ამას ახლა მე ჩემთვის ავიღებ. მერია იაპონელი მერიდან მოგვიდა ეგრეთ, რომ იაპონელი ბიზნესმენიო, რომელიც გვასაც არ დავასახელებთო, მალე ჩამოვაო ჩვენთანო, რაღაცაზე უნდა მოვაწეროთო ხელიო და ძალიან დიდი კონტრაქციო რა და ბევრი საქალაქო დაწესებულებას ესტუმრებაო, მათ შორის პოლიციის განაყოფილებასაცო. აგვისტოს 5-ში მოხდებაო ესაო და და აუ ჩემი ლებს აღარ, აუ ჩემი რა, არჩე როგორც მინიმუმ 3 აზიატი აზიური წარმოშობის კოპი უნდა დახვდეს ამას იმ დღესო. ეს არის აგვისტოს 5-ში მოხდებაო, ხო? აბა ნახოთ აქ გუყავს ვინმე აზიელები. ღმერთო ჩემო რა, აკადემიაში ამან დაამთავრა ჯიმ ვიღაცამ, მერიამ გადამიხადა კვლავ ხელფასი. აჰა, ერთ დღეში კიდე რაღაცას მოგცემენ. ნახოთ, ბირჟაზე შევარდეთ ეხლა უცბად. იქნებ რამე დაგვემატა, მეგობრებო. არაფერიც არ დაგვემატატო. აა, ქალი დაგვემატა. ქალი დაგვემატა, აჰა. так, კარგი, გადავხედოთ ეხლა. აცვლაში. აცვლაში. აზიატი არავინ არ აკვავს, კაცო? და ბეცვლაშიც. ბეცვლაშიც ისე რა. ერთი აზიელი მინდა ბეში. ერთი აქ. აუგუსტი. აუ, ბიჭო, სამ დღეში ხდება ეს ყველაფერი. მოიცა, ეხლა გადავთვალოთ. დღეს აგვისტოს 2-ა, კაცო? მოიცადეთ ერთი წამით, კაცო. ეხლა თუ არის 19-ე დღეო.
Anu, დღესენი თუ არიან, სამში იქნება ბეჯგუფი, ოთხში იქნებიან ისევ ესენი და ხუთში იქნება ისევ ბეჯგუფი. ამიტომ ბეჯგუფში არის ორი ჩინელა, ამიტომ კიდე ერთ ჩინელას შევიყვანთ, მაგრამ ეხლა ერთი რაღაცა რა. რა გავიგო ეხლა ეს მე? ვინ არის? კაი, მოკლედ ეს წავიდეს ბეში. ნიტრო ეს აშკარად აზიატია. ეს წავიდეს აში. აი ეგრე. და კიდე ერთი კაცის დაქირავებაც შემიძლია. ნუ მოკლედ, ა ჯგუფში გვყავს 4 დეტექტივი, ბ ჯგუფში 3. ბ-ში უნდა დავიქირავოთ რა, მოკლედ კიდე ერთი დეტექტივი და ეს იქნება, ეს იქნება დადადადა. აი ეს კლავ კიტაიოზა. აა და მორჩა, ამით ყველაფერი 20 კაცი მყავს. აცი ეს, ოკეი. კარგი. აქედან მე ისე ერთი უნდა გავუშვა მე. ოფს, რა ხდება აბა? აფეთქების საშიშროება გვაქვს. განყოფილებაში მოვიდა ტყის ჭრელი და განაცხადა, რომ ბომბი ჩადო ეკლესიაშიო და აფეთქებს თუ არ დააპატიმრეს პოლიცია მღვდელსო. აა, თუ არ დააპატიმრეს პოლიცია მღვდელსო, რომელმაც მისი უკვე დაღუპვის გარდაცვლილი ცოლი დაარწმუნაო იმაშიო, რომ უარი ეთქვა მკურნალობაზე და დახმარებისთვის მიემართა ღმერთისთვისო. ცოტა რთული საკითხი არის ახლა ეს. მე უნდა ვთქვა ახლა, მეგობრებო, კაი, გავუშვათ მაშინ იქ ეს ორი კაცი ჭკვიანები და კიდე ეს ორიც რა. ოკეი, 40,000 უკვე მაქვს. ნათმიდან ეტან რაში უნდა გამოვიყენოთ გარდა იმისა, რომ ჩემ ხარჯზე ვასწავლო ამათ რაღაცეებს შე. გამოძიებაში რა ხდება ნეტავი? ოპა, აჰა, ეკლესიაშიც მივედით. სავსე არისო ეკლესიაო, პირველი ვარიანტი გვაქვს. ვიპოვოთ ეს უფროსი აქ ვინც არის და გავიყვა ევაკუაცია დავიწყოთ. განაცხადოთ, რომ შენობაში ბომბია და ყველანი გაეთრიეთ აქედანო. და მთელი ძალები მიმართოთ ბომბის საძებნელათო. მე მგონი ჯობია ევაკუაცია დავიწყოთ. აა, ვიპოვეთ ბომბი.
მაქვს სამი ვარიანტი, გადავჭრათ მავთული, დავრწმუნდეთ რომ ყველამ დატოვა ეკლესია და მოხსნათ ელემენტიო. მოდით ჯერ დავრწმუნდეთ რომ ყველამ დატოვა ეკლესია. სწორი იყო ეს ყველაფერი, მეგობრებო, არავინ არ დაზიანდა, ძალიან კარგი. გავიმარჯვეთ. კაუჩი ვიღაცა არის მოსულიო. ტიბეტელი მონახი ვარ, მანახი ვარო რა. და უნდაო კოპებს დაელაპარაკოსო ძალადობის შესახებო თუ რაღაცაო და შემოუშვათო და კაი, აბა შემოუშვით, მაინტერესებს რა ხდება და რა უნდა რა. და ჩემი ის უნდა. აჰა, ეკაც რაღაცა ხდება აქ. მთრალი მოზარდი. მოლარეს წინ გაიხადაო თავის მაკაცების მხარდაჭერითო. და პრეზერვატივების ყიდვას ცადაო. მე მგონი ესო რაღაც ის იყო რაღაც. ტოქში ბევრი არაფერი. მოდი, კაი, გავუშვება ახლა ამ ტიპს. მე მგონი გაარკვევს რავი, ერთ კაც ითხოვენ, იქ მეტი არ სჭირდებათ. გზა. აუ, კიდე სენდია ატო. ჩვენო, კაროჩიო, მთელი მომსახურე პერსონალი შეცვლა გადაწყვეტეთ თუ რანჩოშიო, იმიტომ რომ ახალი 8 კაცი დავიქირავეთო. მაგრამ ავტობუსი რითაც მოყავდაო, ის ვარგას პანკებმა დაიჭირესო და უნდა ვანახოთო. რომ და ჩვენ დამლაგებელებთანაც კი არ შეიძლებაო, ხუმრობაო, ეგეთიო. არა, კაროჩე რა, თუ ძმები ხართ, როგორმე თქვენთან მოუგვარეთ რა. ძმებო, აქ რა ხდება? დაიჭირა. იასნია, დაიჭერდა თო, მარას უსავდა. აქს. აუ, აქაც რაღაცა უნდა ეხლა. მისტერ სენდის ჰოკეის ის ყოლია გუნდი, რომლებიც ვარჯიშო მეხოლმე აქაო და ჩაკეტილი არის ხოლმეო რა ამ დროს, როგორც წესიო ეს ის არენაო რა. და მაგრამ ვიღაც უცნაური ხალხი შემოიჭრა ახლა. ოღონდ დავიკიდოთ რა ახლა ჩვენ რა იტოქში ახლა ესაც, აი ეგრე ძმაო. ეს კი უკვე რაღაც საინტერესო იქნება ალბათ. ცოტა შეშლილი ქალის ხმით ვიღაცა მიყვირაო ყურმლიშიო რო ღმერთო. ღმერთო, ეს ნაგავიო, ეს ახვარიო, ეს ხეცი ეხლა მოკლავს ჩემს იმასო რაღაცასო, რავი, ფისოსო თუ რაღაცასო. და გამოგზანეთო ყველა თქვენი საუკეთესო კაციო. კარგი, აჰა, გამოგიგზანით ახლა ჩვენ საუკეთესოებს. ეს ხო გავუგზანეთ კიდო ესა და აჰა კიდო ესაც.
კარო, შეიძლება ესაც დავიკიდეთ ჩვენ დღეს. ჩამოგვაღამდა, ჩამოგვაღამდა. ეგ არის. აჰა, ქალბატონის, მოხუც ქალბატონის კატას დაესხა თავს ძაღლიო, მაგრამ მე ძაღლი გაიქცაო თავის სახლშიო, როდესაც ამ კატის დასახმარებლად სახლიდანო კიდე 4 კატა გამოვარდაო. რა თქვილად გამომიძახე სამათი დედას. მკვლელობაზე თავდასხმა ხდება, მოიცადე, მოვიდნენ ახლა დაბრუნდნენ ბიჭები და მანდაც გაუშვებთ ვიღაცებს ახლა. მოკლედ გოგო გადადიოდა ხიძეო, გაიარა ხიძეო და დაინახავ რომ ორმა ვიღაცა მოზვერმაო გადაკიდაო ერთი გამხდარი ბიჭიო ფეხებითო კიბიდანო და ეს ბიჭი ყვიროდაო. აქ რაღაცა ცუდი და საშიში შეიძლება მოხდეს. ამიტომ აქ ახლა ვაგზანით. მე მაგალითად ამას так аварии самбаузе ახალი კადრები აღარ არის. ახალი კადრები აღარ არისო. ანუ არა, აი ეს არის სისხლი ასხიათო აქ. აკაც სისხლი ასხია. ანუ რა უნდა ეხლა ამათმა რომ ითხან მე? წითელი მანქანა იყო თუ მუქი? აქ წერია რომ ჯომნი ავტომობილ. ჯომნი ავტომობილ. ახლა ესენი რომ მოხსნა მე აქედან. ოკეი, კაი. სიტყვაზე ეს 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 და ეს. ვა! ასაყვანები არიან. ახლა ვე ავიყვანთ რა პრობლემაა ბიჭები. კუდრო გავაყოლებთ ამ ორ კაცს. და აქაც ვა, აქ ჯერ ვერა. აქ ჯერ ვერა. აუ დღეს ვეღარ მოვასწრებთ ამის აყვანას, იმიტომ რომ აქ მარტო კუდრო არის. აუ ჩვენები მივიდნენ ხიდზე. ნახოთ აბა რა ხდება. ყველანი გადარჩნენ, ყველაფერი კარგად არის. წამოვიდნენ უკან ჩვენი ბიჭები. აა, ვახ ნახოთ ახლა რა მოხდება.
აუ, ეს არ არისო, ეს ადგილიო. მოგვატყუ ეს ბიჭებო. სხვა ადგილი ყოფილა ეგა. რვით როა. ეს რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს ახლა ეს ვერ გავიგე რა. აქს კეთილი და პატიოსანი. სმენა ბ, სმენა ა. აი ეს ნერვებს მიშლის თო, მაგრამ ეს რომ სადაც გავაგზავნო და მოკლან, შეიძლება მე მამამისმა ფული აღარ გადაგვიხადოს, ხო ეგრე არის არა, უეჭველი ეგრე იქნება. კაი, დავამთავროთ ახლა ეს დღე, მე-20 დღე აგვისტო 3. 3 რიცხვია, Golden Bird წეს, ახალი სკოლის შენებლობა კვლავ გადაიდო. Freiburg Tribune წეს, ახალი ფედერალური კანონი საშუალებას მისცემს დამნაშავეებს იულად გაწმინდონ ფულიო რა, ანუ გაათეთრონ ფულიო. და ზე ფაქტი წეს. ფრაიბურგში ჩატარდება ბავშვების ნახატების გამოფენაო. დავიდა, დაქოქა. აქოქა მაგიდე დაი. კარგი, მოვედით ესე იგი ახლა სმენა ბეში მუშაობთ. დღეს ხო არის 3, ხო ბიჭებო? ხო მყავს ახლა მე აქ 3 ჩინელა ტიპი, კი ბატონო, 3 აზიელი მყავს. ხუთში ესენი შეხვდებიან ძმაო რა, ეგე გამოდის. კაი. და დავიწყოთ მეგობრებო. Is everything okay, Jack? I'm not calling. Did you find him? Ah, ora ora kini viponio. Nothing shocking, don't worry. She's living with an insurance agent in the suburbs. He's 31 years old. Tazrois agentan eta tskhoro 31 წლის არისო. Did you talk to her? Yeah, we talked. Ela parakeo, kio vila paraketo. God, she hasn't cried so much since high school. You know, she was dating this boy from a restaurant and oh what was his name? And so, then I, Laura, she'll be back? Of course she'll be back. She just needs time. No, იტოქს დაბრუნდებაო. კიო დაბრუნდებაო, უნდა რაღაც რო ჭირდებაო. You're talking about my daughter. Yeah, I know. I just wanted to come back. მე უბრალოდ მინდაო რომ დაბრუნდესო რა. Don't worry, I'm with you. We just need a little ნერვიულობა მე შენთანა ვარო. Jack, but you really just got to be patient. დაილოდე ჩემს ძარცო და აქ ვინ დგას უკანტო? ეს აჩრდილია აიქ. კაიო, დამირეკეო როგორ ნებისმიერ დროს როცა რაღაცა იქნება და როცა რამეს გაიგებო. მადლობაო. Jack. Yeah. You okay for money? Excuse me. Well, you know. ფული გინდაო? Talking about your resignation, they said you and Laura were a little tight and I thought maybe you'd Good God. და გაზეთებში წერ გაზეთებში წერ რომ უნდა გადადგე მალეო და ფული თუ გიჭირო და რაღაცაო მითხარიო რა სიდედმა აა ერთო ჩემო და დაუდე ყურმილი რა კარგი ეს ყავს ასაყვანი მაგრამ ეს არ მუშაობს ახლა დღეს თო და მოგვიწევს ხვალისთვის გადადება. მერია, მერიაში სლოტი ოფიცერისათვის, დეტექტივისათვის, პრიბავკა, სპეცნაზის გაუმჯობესება. და აქვე მოიცა, მე აქ შემიძლია ოფიცერი დავნიშნო და გავაგზავნო, მაგრამ ოფიცერები არა, ესე არ შეიძლება, ხო მითხრეს. გამომძებელი უნდა გაყვეს. კაი, აქ ხდება ის საზოგადოებრივი წესების დარღვევა, ახალგაზრდა დედამ შეგვატყობინა, რომ საბავშვო მოედანზე მოირბინა ვიღაცა მოხუცმა, ხნიერმა ადამიანმა ჩამოძენძილთან საცმელით. და დაიწყო ყვირილი სელენას ასტაიდის სტრადანი.
და სოფლიო სამყარო შეძგებაო ტანჯვისათაო და სიძულვილისაგანო და ისო ყველა თქვენგანს მოკლავსო. მოკლედ მამა გაბრაზდაო, დედა მამა რა ის დედაო, ახალგაზრდა დედა გაბრაზდაო და გამოგვიზახა ჩვენო რომ მოითო თორეო ჩვენს ბავშვებს იმაშვებაო. აშინებსო. კაი, ორკაც გაუშვებ ახლა მე აქ. აი ესე. ну ეს ბარი დაგველოდება ხვალისათვის, ხვალე გამომძებელი იქნება სამსახურში და ორკაცთან ერთად გაუშვებთ ასაყვანად იმ ტიპის რა. ავარია ვიც გააკეთა კაცი რომ მოკლეს ის ბიბლიოთეკარი ამათი დავადირემეტო. ოკეი, ნახოთ აბა რა ხდება. ძალიან კარგი. და კლავ გეტო. ოჰოჰოჰოჰო. ანონიმური შეტყობინება მოვიდა პადვალში, მიწოებული სახლის პადვალში რაღაცა. აა, ვიღაცებიო აკეთებენო პლასტიკურ ასაფეთქებელსო და აძლევენო ბავშვებსო. იმ სათამაშოებთან ერთადო. ღმერთო ჩემო. სვატი. უფროსიც მიდის, ეს მიდის, ეს მიდის. და სულ ყველა 210-იანები მყავს, მე რა კიდე გაცო? ეს მიდის და მე რა ესე შემიძლია დავალაგო ეს ხალხი? უ ეს არც უცოდი. კაი. მოკლედ თუ რაღაცა დაგვირეკეთ ბიჭებო, და კიდე დაგახმართ ხალხს. მიდით აბა, დავაი. ეს ბარი რა, ეხ. მე მგონა გუშინ ორივე გან მოვასწრებდი რა და რაღაცნაირად ისე წავედი და აღარ წავიკითხე რა სად რომელი ადგილი იყო. უნდა მიხვდარიყავი რა იდოქში ვაკეთ მოწამოსულიყავი და რა იქ. კიდე მოვიდნენო ბიჭებიო. ოკეი, აჰა. ვაფშე სულ ყველა წა აუ ჩემი რა ხდება იქ ემისთანადო. ვაფშე მთელი ჯგუფი 10 კაცი გა 10 კაცი პლუს სპეცნაზი წავიდნენ მაგ საქმეზე ბიჭო ზემოდიტო და აქ აუ აქ ამასობაში ზემოთ რაღაცა ამბავი გაეძრო ორი საწვით დაეჯახა ერთმანეთს ტყეს პირას მოტოციკლეტისმა დაუძა გამოიძახა პოლიცია ა კაროჩე და მძღოლები ჩხუბობენო იქაო რა. ნუ როგორღაც გაშველდნენ იქნება ეგენი. აუ ეს ერთი კაცი მაინც დამეტო. так, მოდიენ ჩვენები უკან სამი წამში თუ ჩაედივნენ. აა всё, ყველანი. პრესტუპნიკი гражданскин და ბიჩავს ძივჩატკარ ბიჩალიჩეთ, ბიჭებო. ძალიან კარგი, ახლა ამას გაგვაყიდინებენ ალბათ. მაფიას თხოვოთ გაყიდონ. დამრჩა 10 წამი, აუ სენდები არიან აქ ისე. რა გინდა? აა ერთი ახალგაზრდა ბანკირის ცოლი, რომელიც ადრე რაღაცას დაგვიხმარო ამის წინო. Warning, do not enter this game if you're under 18 years old. помогавшего нам привести крупную сделку с Лезах позвонили нашим ребятам и сказали, что я мужас. А, короче, вигацема шиатрисо, чеми кмарио.
გარაშიო და კაროჩე დაწვას უპირებენო და აშკარად იმისი ამბავიაო რა, ანუ ვარგასიო რა. გაი კაროჩე აცალია მე ძმა, ო აი შენ კი არა აი აქ. კაროჩე ესენი გაიქცნენ. გასაგებია ხო რა, აბა რა მოხდებოდა ეხლა, იასნია გაიქცნენ. ამასობაში დაღამდა. ნახოთ აქ რა ხდება. ლომბარში შეიჭრა იარაღიანი მამაკაცი და მოითხოვა ყველაფრის ჩალაგება ჩანთაში და როჩი მოვდივარ რომ აი მოვდივართ ბიჭებო, გაუძელით მაგათი დედა ვაჭირი. ამას ამასაც გაუშვებ რა ვიცი მე, ცოტა იქნებ გამოიჩეჩოს. Ну, в принципе, ура за ზემოთ არის ნორმალური. იმედია, რომელიმე აზილი არ მომიკვდება. ჩემი კაროჩე, მისტერ სენდ არ მცალია თქვენთვის, ხალხი არ ამყავს. აი ხა ძაი გამოძახებაზე გავუშვი, ვერ გეხმარებით ვერაფრით. იმის დედაც თუ დაწვავენ, დაწვან. არა, კაროჩე. კაი, ნახოთ აქ რა ხდება. ვა, ძვირფასეულობა ვიჩალიჩე თაზე, ხარ? პოლიციაში წავიღოთ თუ გავაყიდინოთ მაფიასე? ნაუ, ეს რა არჩევანი მსმაძლებენ ხოლმე რა. მე მგონი ამ ბოლო დროს ძალიან გავუყურდი ახლა მე უკვე. ყველაფერს ვყიდიტო, ყველანაირ. Так, кража. ნახოთ кражაზე რა ხდება. გაგვეჩით ახალი. მე მგონი უნდა იყოს ესე. მერე ესე. მერე ესე. სავარაუდოდ. Ну, а შეიძლება ესე იყოს. ეს შეიძლება იყოს დასაწყისი, შეიძლება იყოს დასასრული. ამას როგორ მივხვდი ახლა მე? ესე ხო არა. მერე ნუ ეს ასეც არის ამისი აშკარად. Ну, ара ჯერჯერობით არ არის აქ ყველაფერი. ცხადი. ოკეი. იმუშავეთ თქვენ ბიჭებო. მერიაში გაგზანილი გვაქვს ესა. აქ შევხედოთ, აბა. ეხლა ხო არ გაიჩიტნენ ბირჟაზე ვიღაცები? არა, არა, ვინც არ გაიჩიტა. ოკეი. აჰა, აი გეკვე 4 დეტექტივი გვყავს ეხლა ჩვენ. ძალიან კაია ეს ყველაფერი. ძალიან מחარებს, ძალიან მიხარია. ვიზრდებით ნელ-ნელა. რა თქმა უნდა, აზიატების ხრივ ეხლა მაინც ხო შევუსრულებ რა როგორღაც. კაი, ამათ რა უნდა? მისტერ სენდის დაჟნიჩის პარჩისო სტეცას კიდე ვიღაცებს ახტებიან სენდები, ვიღაც პარტნიორებს.
ანუ როგორ გადაწყვეტენ და როგორ კავჩი ვარგას როგორ გამოკლავდნენ შეხვედრა იქნება ტყეს პირასო ქალაქგარეთო მე ჩემმა ხალხმა უკითხა რომ იქ უკვე პანკების ჯგუფი არის შეკრებილიო და ალბათ არ ფიქრობენ რომ ეგეთ მივარდნენ ადგილასო პოლიცია შეხვდებათო ну თუმცა შემიძლია რა თქმა უნდა ეხლა აი ესე გავუშვა. აუ არა. აზიელი არ უნდა მოკვდეს. აი ესე ვქნათ. რა მოხდა აქტო? აი თქვენ ორნი წახვალთ. так, შენ ხვალამდე დამელოდე ბარში. დედას გიტირებ თვალე რომ მოვალთ. ან მომცემ იმას ველოდებოდი მე აქ იმ მოხსენებას და ამ შემთხვევაში ხომ მოხსენებას არ მაძლევს. კაი, დავამთავრეთ ეს დღეს, მეგობრებო. 9:08 სენდები მაინც წინ არიან, ესე იგი, ხო? ოკეი. ბიჭო, არა, აი ნუ ერთხელ არ წავალ, მე ვარ წავალ, მაინც კიდე მთხოვს ეს სენდები, მაგ რაღაცის გაკეთებას. ეს რამდა ღალა ეს იმის განგრეულიტო. კაი, მოკლედ თქვენ ახლა დაისვენეთ ბიჭებო, ზეგ მოხვალთ და იმ აზიელ სტუმარს შევხვდებით. მორჩა. აგვისტოს 4. და გოლდენბერგი წერს, რომ სტადიონის რეკონსტრუქციისათვის გამოყოფილი თანხები გაქრაო. ფრაიბურგის ტრიბუნა წერს, ეპიდემია გრიპ, ფრაიბურგში გრიპის ეპიდემია არისო და ზე ფაქტი წერს. აი უსახკა რომ მოიგო 23 მილიონი ლატარიაში. შენი ჭირიმე, შენი ზოგს რა ბედი აქვს. არა მე მოვიგებ ახლა. 23 მილიონს კი არა 2000 რა? რა? ის რო შემოუში იმან წაიყვანა ტიპი ორი კაცი არ მომივიდა დღეს ესაც გადაირია ეს ამ ო 635-იანი ორი კაცი არ მომივიდა სამსახურში ტიბეტში მიდიან ამათი გიჟიდე და მარა 4 5 6 7 8 მოიცადე. მე რომელი ჯგუფიდან იყო კაცო? ის შავი ამ ჯგუფიდან იყო ეგ მახსოვს. ხო, ორი კაცი მაკლია ახლა მე, მარა მარა აქედან ყველა მყავს. აუ 4 5 6 7 8 9 10 მყავს აქ 3 4 5 6 7 8 მყავს აქ გასაგებია ბირჟა ტრუდაზე პროფესიონალიზმ აქ იმას 400 დეტექტივები აღარ აქვს ჭირდება მეგობრებო PC პლეიტონიკი. ნუ, პროფესიონალი არის ყოველ შემთხვევაში. ამიტომ უიდა. მოიცა რომელს მენაში ვქირაობთ, ბიჭო?
Smena ashivkiravt. Okay. Smena a. Smena a. Meria. Detektivi sloti momca, ძალიან კარგი. Detektivi sloti momca da 240-იანი მყავს დეტექტივი. ძალიან მაგარია. ეხლა მე ერთი დეტექტივიც რო გავაგდო კიდე რომელიმე ნახე, პროფესიონალიზმი აქვს. ესაც 130-იანი არის ვიღაცა, ქალია, ოღონდ ცოტა. Ну, в принципе, что детективы здесь, албат, а я уцелебели, что იყოს კიდე თუ არა ახალგაზრდა. გადავხედოთ აბა ა ჯგუფში კაი დეტექტივები მყავს. აი ბეში შეიძლება ცოტა. არა ბიჭო, ბეშიც ნორმალნა, ეს ერთი ეს აზიელი ყავს ცოტა სუსტი. ხოლო ისე პრინციპში რა 240-იანები მყავს, 210-იანი მყავს. კაი, კიდე დამ ხელფასიც მომიმატა 10%-ით. ვა. სპეცნაზის გაძლიერების საშუალება მომცა, 4-ჯერ გაგზანა, მოდი არ გვინდა. ეფექტიურობა გავუზარდოთ 50%-ით, მოდით ახლა ამჯერად. სამჯერ გაგზანა, მე მგონი დღეში უნდა გვეყოფინოს. და ოფიცერის სლოტიც მომცეს. აх, შეგვიძლია კიდე ერთი ოფიცერი დავიქირაოთ, მეგობრებო. შეგვიძლია ახლავე დავიქირაოთ, შეგვიძლია გადავდოთ. ზავტრა იქნებაო, ხვალისთვისო. ოკეი, გასაგებია რა, ეგ ყველაფერი. სკლადში რა ხდება? ესე იგი, პორტში ერთ-ერთ საწყობში სიგნალიზაცია ამუშავდა, დაცვა რა დარაჯმა. აა, დარაჯი არ გამოდის კავშირზე, ვინც ეს ტერიტორია აბარია. მეტი ბებერი კაცი მუშაობს იქ, რა საღამოებითო და და იკალჩაც სიგნალიზაცია მუშაობდა, იქ გაყინული თევზი მუშა არისო რა. ალჩე ვაგზანით სპეცნაზს, ვაგზანით ერთ ოფიცერს. Ну, ეს დაგვრჩა ახლა, ესე იგი, უფროსი ყავს ახლა ეს ახანა. კაი, გაუშვათ სამადი. აა, ამათ რაც შეეხება მართლა. ესენი ყავს ასაყვანი ახლა, ბიჭებო, ჩვენ ორი კაცი შეჭirdებათ. ამიტომ წავა უფროსი, თლა უფროსი და წავა კიდევ მაგალითად. აი ეს. აქ ორი ადგილი გვაქვს ახლა ბირჟაზე. შეგვიძლია ეს ვიქირავოთ. და ვიქირავოთ კიდე ერთი დეტექტივი, მაგრამ სად ვიქირავოთ? ეგ არის გადასაწყვეტი. აქ აი დეტექტივები მყვანან, ისე 4-ნი არიან. აქ 700-იანი არც ერთი არ არის ისე სხვათა შორის. შეგვიძლია ბეში ვიქირავოთ რა. კაი, хорошо, ბეში შევაგდოთ. 240-იანი აი ეს. კეთილი. Ну, ერთ პოლიციელსაც მე ვიქირავებთ რა, ამათ რაღა უნდა. ლოძი ვარგი. მისტერ სენდის საპატისაცემულოდ გაშენებულ აა პარკს
უკიდებენ ცეცხლს ის ვარგას ხალხიო. კაროჩი რა, ეცა თქვენ დედაც რა. ისენც უკნია თუ თქვენთვის წაუკიდებიათ ცეცხლი პირდაპირ და არა მარტო პარკისათვის რა. Так. Нахот хедшотები. Мойца. Угу. А виყვანეთ? Зангай. Угу. А, сигнализация ისე ამუშავდაო და თვალი დარაჯის კიდე ძინავსო პრასტიტუტკასთან ჩახუტებულსო. კეთილი და პატიოსანი, ამათ რა უნდა? მოხუცმა კაციო რო ასე ირნებდაო ძაღსო ძილის წინო დაინახაო რო კაცი და ქალიო შევიდენო ბნელ ქუჩაზეო. Не შეიძლება თუ кама დაიძახაო, მიშველეთ, ჩემს გაუპატიურებას აპირებენ. ო, ხალხო, გაუპატიურება. ვინ მიდის? შენ მიდიხარ, შენ მიდიხარ? შენ მიდიხარ? და და შენ მიდიხარ? იმედი არ გაგეკცევათ ბიჭო, ეხლა არ გადამრიოთო. ბოლნიცას აქ რა ხდება? ის ბოლნიჩნაა ფტიკი, შეიძლება все обезболивающие препараты после того, как. მეტოქში გაქრაო ყველა პრეპარატიო ძმაო. мара гатехвис რამდენიმე წუთითო გამოითოდენიო და მერე ანუ ყველაფერი გაქრაო რა და გატეხვის ისაც კვალიც არ არისო. კაი. თავარი გამომძებელი იქნება ეს და ეყოლება დამხმარე ეს და ეს. ოკეი. წაით. ნუ ეხლა იმას 300 რაღაცა ის მოხუც მაგალ მაღამი ძილის წინ შეამჩნია რომ ქუჩაში მოზარდება რაღაც მანქანის შუა გატეხესო და გაიტაცესო რა მანქანაო. ჰმმ. გასაგებია, კაი, გაუშვებ მაშინ მე რა თქმა უნდა ეხლა მან და აი ამორს. მოკლედ დაჭრილი მამაკაციო გდიაო უგონოთო, ხალიო ტანსაცმელი აქ დახეულიო, შოკში არიო და რაღაცას მალავს რუს უკანო. მე სამი ვარიანტი აქვს. ნუ გეშინიათ, თქვენ დავნაშავე არ ახართ, ჩვენ გვაქვს ყავს ის რა ქვია, მოწმე. მეორე ვარიანტი, მოდი დამშვიდეთ, დავლიოთ ყავა იმ განყოფილებაში და მესამე მიუშვიოთ პისტალეტი და უბრძანოთ აციოს ხელები. მარა შოქშია და მოდი ეს ვუთხრათ. ნუ გეშინია შენ დამნაშავე არა ხა? ჩვენ ყავს მოწმე, კარგია. გააკეთეს ყველაფერი საკაიფოდ ბიჭებმა და გოგოებმა. ჯიგრები არიან. აქს ნახოთ 40000 მაგ ისევე მე ხო ჯერჯერობით რასレდავანიე დაიწყო. აბა ნახოთ რა ხდება, ეხლა წავიკითხოთ. უფ, რამდენია საკითხავი ისევე? სიმონა როდრიგეს, ფარმაცევტი. ა 13:00-ზე წავიდი საჭმელათო. რამდენიმე წუთის შემდეგ გამოირთო დენიო. ა
გასვლისას ოკარები მივიჯახუნეო. გასვლისას უნდა დამლაგებლის იმას ურიკას შევეჯახე ოკალენდურში რომ იდგაო. გასაგებია. ეს ურიკა მე მგონი რაღაცას ნიშნავს. კოლინ მარკუსი მთავარი ექიმი იძახის, მე ვფიქრობ. ეს არის სტუდენტ არონ ჯონსის გაკეთებული, რაც არაერთხელ დავაკვირდიო. არ რომოდიოდა პრაქტიკებზე, რაღაც თო შენელებულიო და ესეთი ამბავიო რა, წითელი თვალებითო. და დაათრევსო თავის რაღაც უზარმაზარ ჩანთასო, ზურჩანთასო. რაც კი მომსწრე თავში, რომ კაიფში შეიძლება და ყოფილიყო. კარგი სტუდენტი, გაგდა, როცა გამოიშთო დენიო, ტუალეტში ვიყავი, ერთადერთი რაცაც ხედავდი. სანამ ტუალეტში მინტაზე ვიჯექიო, ტუალეტში შემოვიდა დამლაგებელი თავის ურიკათიო და რაღაცას ტკეპნიდაო. სანამ გვე ბედრაშიო, მე შუქი აინთო და წავედი კაბინეტში მთავარი ექიმთან. მთავარი ექიმისთვის ხელი უნდა მომეწერებინა რაღაცაზეო, მაგრამ ის ადგილზე არ დამხვდაო. მისტერ ბორდნარი, დამლაგებელი კი მე მაქვს გასაღები აფთიაქის, მა იქ იატაკს წმენდაო როგორც ყველგანო, მაგრამ მე არ მაქვს ელექტროგამონაწილებელთან მისასვლელიო რა, იმისი გასაღებიო, მხოლოდ უფროსობას აქვს და კიდე ერთი გამოცანაო, სად წავიდაო, მუს ნაგვის პარკებიო, ჩემი ურიკიდანო, ვერსად ვერ პოულოფო. კაი, კამერა ნაბლუძენია. ბოლო კადრზე გამორთვის წინო გადაღებულია ეს დამლაგებელი, რომ მიდის კალიდორში და მისი ურიკა დგას კალიდორის, ანუ კალიდორში დგას იმ აფთიაქის სამაყოფოს აფთიაქის კარებთან. ტაიმ კოდი არის 13 საათი და 03 წუთი. ეს ალბათ დაგჭირდება ჩვენ მეგობრებო. კაროჩი, ესე იგი დავიმახსოვროთ, აი ესა, დავიმახსოვროთ ესა. კაი. წავიდა გამოძიება. აუ, მუნიციპალნე კაროჩე, რაღაც კონცერტი იქნებაო და საუკეთესო ხალხი გამოგიგზანიო სამწუხაროდ. სამწუხაროდ ხალხი არ ამყავს, მესამე კაცი აღარ ამყავს, რომ დავამატო. აუ, რაც უდროს გაიჩითებიან ხოლმე ეს ჩემისები რა. და არ შეიძლება რომ ეხლა მესამე აх, ჩემი რა. მაცადეთ რა, ორი წუთი მომბრუნდებიან ბიჭები და გამოგიშვებთ რა. არა. უარი უნდა მათქმევინო, ნტო. და პატიმრი სამათმა ძალიან კარგი. ყოჩახთ ბიჭებო. აх, ჩემი რა. ამასობაში ესენიც მოვიდნენ და აი სულ რაღაც 10 წამის ამბავი იყო თო და იმათაც გავუშვებდი. აუ, აქ ისე ვარგა კი არა და ამისი. აჩე ბომბი იპოვესო ჩვენებთანო და კარგი იქნებოდა რომ პოლიცია მოვიდესო, სტუმრებს დაარწმუნებდაო რომ ყველაფერი რეგზე არისო და კონტროლის ქვეშ არის ყველაფერი. კაროჩი, დავა იქ ჩორტუ რა. შენ კი არა, იმან ხალხს მერიას ვერ გავუგზანდი კონცერტზე და საცავად სამი ადამიანი რა, გამომიტყრებიან ხოლმე აქ ესენი დეგენერატები და აქს.
ზამესტი წელს მოდი ახლა ვუთხრათ რომ გავუშვათ ერთი კაცი ერთი კაცი გავუშვათ მეგობრებო მაგალითად აი ეს იქა აკადემიაში ამასობაში აქ კიდე საქმე მოგწეს რაღაც ორი ქალი და კაცი თავს დაესხნენ ორ შავკანიანს და ურტყავენ ფეხებსო იქვე გამყიდველმა დაუძახა ხულიგნებსო რაც როდ გამოუძახებსო პოლიციასო და მამაკაცი გაიქცაო მაგრამ ქალები აგზელებენ ისევ ციხლების ტყმას იმ შავკანიანებისთვის რომ ერთო ჩემო რა გიჟები არიან ეს ქალები თუ გადაიდიბნენ და გადმოიჯიბნენ ბიჭო და გადავიდიე მართლათო კაი ეს გულს გავაგდოთ და აჰა 285-იანი გოგოც გავაგდოთ კიდე ორი კაცი ორი ქალი წავიდა 10 საათი გახდება ახლა უკვე ღამის ცოტა ხანშიც მოხდება ალიბათ აჰა და სენდები ეს 25000 ღირს ხო? აჰა. მიდი რა უცებ ქენით ვიჭებო. მე მგონი დღეს ამით დამთავრდება ეს ყველაფერი და კაროჩი დავიჭირეთ ყველანი. 10-ი ქულები მოგვემატა, ძალიან კარგია. ეს იმედია ზეგ დაგვიბრუნდება, თავი სამუშაო ექნება. ქურდობა, ქურდობაზე გაიჩითა ახალი ამბები სამი ახალი კადრი გვაქვს მაგრამ აქ კიდე ბევრი გვჭირდება მოკლედ იყო ესეთი სიტუაცია ვიღაცა არა ეხლა უყურეთ რა ხდება ну рави саваравдот эсе даушот гай дамтордება ეხლა უკვე დღეც дамторда ვა, ვარგა უგებს ახლა უკვე. ოო. ასეთი ამბები ახლა ჩვენთან ბიჭებო. აქეთ B, იქით B, აქეთ გორას წიხსავკრავ, იქით გორას დანანა. ოკეი, 1 2 და 3 ერთი, ორი ჩინელი, სამი ჩინელი. ოთხი ჩინელი. ეგ არის რა. რაო, golden bird-ის წელს რო დამლაგებელი ნაპოვნია მკვდარი სკოლის დისკოთეკაზე წყლეთვის შედეგადო ბომჟი მილიონერი მამთელი ფული შესწირა ეკლესიასო ფრაიბურგ ტრიბუნიტელს და ზე ფაქტი წერს კიდე რომ გეი კლუბში უშვებენ არასრულწლოვან ნებსო ну ნაი кай месяц ეს დღეც ვითამაშოთ ეს დღეც აა
კაი, ძალიან დაღლილია და გავუშვათ ცოდვა მართლა. აუ, ამასაც სახში რომ უნდა წასვლა ზე ხარ? აი, წაეთრიე შენდედაც. Так, მომწეს უკვე ერთი ისა, ლიჩკი. მარა ვის მივანიჭო ჯერ არ ვიცი, აქ ესე ვერ ნახავ, არ მაჩვენებს. ამიტომ დავიწყოთ. მაფისაგან 9000. ოხო ხო ხო ხო. Кавукот пичепс. Джек, продолжай нас радовать, и мы, ага, короче, сами чинели. Сам чинельма гамартла змебо, молодец. Стукач смивецит $500 тависи. Окей. Биржазе хо аравин гагвечита цота. წონიანი. არა, არა, ვინ არ არის ჯერჯერობით. ოკეი. ისე დამესტი წელს ვეტყვი ახლა მე. რასთავაჭირე? არა, დამესტი წელს ვეტყვი, რომ ერთი კაცი გაუშვათ ახლა ჩვენ, ბიჭებო. აი ეს არა. აი, ну, დღეს იმუშავებს ყოველ შემთხვევაში. კეთილდა პატიოსანი რა ხდება ახლა აქა? სტუდენტკა შეგმატყობინა. მე დაწერთო ცხოვრებელთანო მოვიდაო თათვირთო, გადმოვიდე ვიღაც მსუქანი კაციო. ამოიღო მანქანიდან ბენზინის ხერხი. და დაიწყო სკამეიკების მოჭრაო. სხვა ვიღაც თუნდაც მასადეს შეჩერებაო, მაგრამ იმანო ტრაფ დაიმუქრაო ამ თავის ბენზო ხერხით და მე ხო გთხოვეთ რომ ღამე არ იმასაკნა თუ არ იხმაუროთ ხოლმეო და ახლა ნახოთო სადიჯდებით აციო. ახლა ნახეთო, აი ღამეს დავჭირიო და მე და ჯეკით ერთ ადგილზეო. კარგი, კაროჩი, გავაგზავნოთ მაშინ იქ ეს 4 კაცი. ეს ორივე კარგად მიდიან ეგენი, ხო იცით? აჰა. და აჰა. ნახოთ, აბა რა მოხდება. Ну, вот ჯერჯერობით ერთი სლოტი კიდე მაქვს პოლიციელისათვის და ვინახავთ რა. ნაუ, ამა დახმარება ჭირდებათ. ორ კაცს ითხოვენ თან პახოდო. აჰა. გავუშვებ მაგათ. აქ გადავხედოთ მანამდე რა ხდება. 4 კაცია მათუნდათ, 4 კაცი არ სამყავს. კაი. დივანმა და საადვოკატო ფირმის დივანმა დაგვირეკა. რომ შეგვეტყობინა რომ ქალი ძირფას ქურქში ჩაცმული ქალი მაღალ კუსლებზეო, შევიდაო კაბინეტშიო, სადაც ელოდებოდა ფირმის უფროსი პარტნიორი და შეთხოვებ დიმას, რომ არ შეგვიშალო ხელიო და ცოტა ხანშიო კაბინეტიდან რომ გასროლის ხმა გაისმაო. ოო. კაი, დაგიბრუნდებით ახლა ჩვენ ჯერ აი გავარკვიოთ, იქნებ მოვასწროთ თუ მოესწრო. Вера, вер მოასწრებთ. სამი კაცის გაგზანა მომიწევს. და დანარჩენები საქმეზე არიან იქ და არ ყვევენ. Ну, кай, ყველაფერი წეს რიგში არის, 5-5 მიიღეს იმათმა. აი ესენი მე რომ მიდიან, ისინი 5-5 იღებენ რა.
Okay, სხვა გზა არ არის. ვაგზანით სვატს და ამ სამ ადამიანს. Ну, თუ რაღაცა დაგვიძახეთ, ბიჭებო, დაგვირეკეთ და დანარჩენსაც შემოგაშველებთ, აგახმარებთ მე. აქ სამოსობაში პრი დრამატიჩესკი თეატრში ბანკშიც რაღაცა ხდება. ოხო, ბანკში 1 2 3 4 5 6 კაცი სჭირდებათ, ზუსტად იმდენი. არა, სვატი არ ყავს, ამიტომ ველოდებით. დაკეტილიაო კაბინეტიო. და ანუ შეგვიძლია ვესროლოთ კლიტეს, შეგვიძლია ამ ჩავანტრიოთ კარები ან გამორთ გასაღები მდივანს. გამორთოთ გასაღები მდივანს. და ამაკაცი წევსო, ვიღაცო მელოტი მამაკაციო კოსტუმშიო. ქალი ქურქში დგას მაგიდაზე და უმიზნებს ორ მამაკაცს, რომლებიც ამოტრიალებული მაგიდის უკან არიან, ამოტრიალებული წიგნების კალადეს უკან არიანო. ნანუ სამი ვარიანტი გვაქვს: ვესროლოთ მაგიდის ფეხს, უბრძანოთ დააგდე ეხლავე იარაღი და ვესროლოთ დავით პიტაპირ მივარდეთ ქალს, რომ მივარდეთ ეგ ცუდი იქნება. მოდი მაგიდის ფეხს ვესროლოთ. ვაიმე, ჩემი კარგიტო. ორი ოფიცერი მომიკლა, ამისი დედა ვატირე მე ჩემი. გადავირიეთო. სმენა ბ. ნოიცა შენთვის არ ცალია. აკაც ითხოვენ. ამათ რაღა უნდათ მისტერ ბოიდ. Правда, сейчас на котором так сильно упали рейтинги, а просто показывает. Мог так себе просто нам нужен самый настоящий полицейский, надули полицейский чудеба, რომელიც განახორ სახიერებს გარყვნილ პოლიციელს, რომელიც აჩერებდა ახალგაზრდა გოგოებს, აუპატიურებდა თავის ბანკანაშიო. აჰა, გასაგებია. ხო, რა ცოტა რაღაცა ფულს მოგცემ თუ ამაშიო და კოპსაც გაუსწორდებაო. კაი, აჰა. ერთადერთი ეგ ამყავდა ეხლა თავისუფალი და გავუშვი მაგასთან. აუ, კიდე ესენი არიან ბიჭო, ამან მახო შემიკიკინესტო. აიყვანეს ბიჭებმა.
ესაც წავიდა თო ვერ არიან ესენი ჩემი კაი რა კიდე დავიქირავოთ აქ რაღა უნდათ მენეჯერი მაღაზიის გვატყობინებს რომ ვიღაცა შეუვარდათ გზელთმიანი მოხუცი დიდი დანით და დან დივანებს ფატრავსო სადაა ჩემი ფული სადაა ჩემი ფული ყურისო აჩვენე ვერ ვეკარებითო გამოგიგზანეთ ხალხიო ох чеми бичо როგორ ხა იმას აშვება ეს ох ჩი ამას რაღა უნდა აა ჩვენი ოჯახი ვიღაცა ჩინოვნიკს ეხმარებაო აა რაღაც ტრანსპორტირებას უკეთებსო რაღაც ნივთებსო მან პაიმით გემით უნდა გააგზავნო მაგრამ როგორც ჩანს ვარგას უნდაო ჩააძიროს ეს კონტეინერიო აა ჩვენი კაცი გვეუბნება პორტშიო ჩვენი კაცი ძახის რომ დაცვა მოისყიდეს თემათა და მე საფცხარო რომ ვერ მოიფიქრეს რომ პოლიცია მოესყიდათო ფუ არ ვიცი რა მოკლედ რა აჰა რა ხდება რა სლედავანიეში ჰა ანუ აქ ჯერ ვერაფერი ვერ გავიგეთ ხო კაი დაველოდოთ იქნება რა მე ახალი გაჩითონ კურდობა კიდე ერთი ახალი კადრი გვაქვს აი ესე არა машин ესე არა ჰმ ო მარა იქ ველოსიპედი ისე ფიგურირებდა კაი машин გავაკეთოთ ესე მერე ესე მერე ესე და მერე ესე არა ხო ესე არა ესე არა ვერაფერი ვერ გავიგეითო ხშირა ჯეჯირობით დავიკიდოთ. უჰ. კაი, ნახოთ რა იქნება. 45000 მაქვს უკვე. ჰმმ, გავჭაკ დავიჭირეთ ის ვიღაცა. ფულით გავჭითეთ.
ფული გავყიდოთ, კაცო? Ну, кай, ага, გავყიდოთ ეს ფულიც. Да, дрец დავამთავროთ. 10-10. Мне мყავს თანაბრად ამათი ანგარიშები რა. Арт цвацца, арт шампурса რა. Да. კი, დაიღუპა ეს ბიჭი. ახლა ეგეთ უნამუსობას აღარ ჩავიდნენ ახლა, რომ ხალხი არ გამოაცხადო. დაღუპულებად. გარგით, დავამთავროთ ეს დღეს, მეგობრებო. Да, уже 23 дня, су 180 дня გასავლელი, ხო? Э, ისეი ეს სატვირთების ბრძოლები მაგ გზებზე ჩხუბობენო. Არ ვარ გავგზებიო მოკლედ. თოჯინების თეატრში მოხდა ხანძარი და ორი მსახიობი დაიღუპა საწყლები და ზე ფაქტი წეს, რომ гимнасти фрайбургидан а вигац гимнаста фрайбургидан რეგიონალური ჩემპიონატი მოიგო. დიდი მადლობა მეგობრებო, დაგემიშნობთ ახლა აქ უკვე მე ისევე და შევხვდებით ერთმანეთს უკვე შემდეგ ვიდეოებში. ძალიან მალე, მანამდე თქვენ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი თუ არ გამოიწერეთ და მოუწოდეთ მეგობრებს და ნაცნობებს იმათაც გამოიწერონ არხი და დაელოდეთ სიახლეებს. დიდი მადლობა. ყურადღებისათვის, მომავალში შეხვედრამდე. კარგად გამოვიდეთ.